vizitis meore dre ძალიან სასიამოვნო გარემოში სრულდება მიმდინარეობს შეხვედრა ქართველ სტუდენტებთან 20-მდე სტუდენტია რომლებიც დიდი ხანია უკვე ჩეხეთში იმყოფებიან სწავლობენ სხვადასხვა უნივერსიტეტებში და ნახევარი მათგანი ჩეხურ ენაზე ეუფლება თავიანთ პროფესიას რაც ძალიან მისასალმებელია რომ მათ მოინდომეს და ამდენი იშრომეს ამ ენას დაეუფლნენ იმისთვის რომ განათლება მიიღოთ ჩვენ ვისაუბრეთ ყველაფერზე, განათლებაზეც, სამშობლოზეც, ქვეყანაზეც და შევთანხმდით, რომ გავაგრძელებთ ურთიერთობას და საელჩო იქნება ძალიან აქტიური. ზოგადად პოლონეთში ყოფნის დროსაც დიასპორასთან შეხვედრის დროს გამოითქვა გარკვეული სურვილი იმისა, რომ მეტი კონტაქტები იყოს ხოლმე საქართველოდან სხვა ქვეყნებში ჩასული პოლიტიკოსების მხრიდან იქ ცხოვრები ქართველებისთვის გამოიძებნოს დრო და ეს ყოველთვის ასე იქნება. Მე შევპირდი რომ აქაც და ყველგანაც მოვძებნით ხოლმე დროს მათთან შესახვედრად. დანარჩენი ოფიციალური შეხვედრების დიდი ნაწილი დასრულდა ჩეხ კოლეგებთან, დასრულდა ისევე კარგად როგორც დაიწყო. Დღეს ჰქონდა შეხვედრები ნატოს, ევროსაბჭოს და ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაში ჩეხეთის პარლამენტის წარმომადგენლებთან. Კონკრეტულ საკითხებზეც ვიმსჯელეთ, იმიტომ რომ ყველა ამ მიმართულებით კონკრეტული საკითხებია დღეს ეს ისიც, რომელიც საქართველოსთვის მნიშვნელოვანია და მივიღეთ კიდევ ერთხელ ძალიან მყარი გარანტია იმისა, რომ ჩვენს ინტერესებს მაქსიმალურად გაითვალისწინებენ. Ჰქონდა საუბარი ქვეყანაში, საქართველოში ჩეხური ინვესტიციების გაზრდის თაობაზე, რამოდენიმე სერიოზული კომპანია უკვე მუშაობს საქართველოში და კიდევ რამოდენიმეა გამოკვეთილი, ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ამბავია და ჩეხეთშიც ისევე როგორც აღმოსავლეთ ევროპის სხვა ქვეყნებში ჯერ კიდევ არის სერიოზული პოტენციალი ქართული ბრენდების მახსოვრობა შემორჩენილი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი საექსპორტო პოტენციალის გაზრდა იმიტომ რომ აშკარად არის მოთხოვნა მათ შორის ტურიზმზე და არა მხოლოდ ტურიზმზე, ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ამ მიმართულებით სერიოზული ნაბიჯების გადადგმა.